პირველ ბლოკში კი კორონავირუსი, რომელიც საქართველოში კიდევ გამწვავდა და ახალი ტალღა დაიწყო დღეს. დაინფიცირებულთა რიცხვმა უკვე 1300 გადააჭარბა, რას ნიშნავს ეს? მაშინ, როცა არც ვაქცინა გვაქვს საკმარისი რაოდენობით, გვაქვს პრობლემები, შეზღუდვები პრაქტიკულად აღარ არსებობს, ძალიან მცირეა და არ გვაქვს ეფექტური ბერკეტები და ეფექტური ჯანდაცვის სისტემა იმისთვის, რომ ამ ყველაფერს მოვერიოთ. ამაზე ვისაუბრებთ გადაცემის პირველ ნაწილში. მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები: ზურაბ უტიაშვილი, კრიზისების მართვის საკონსულტაციო ცენტრის პრეზიდენტი, წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის კლინიკის დირექტორი, გიორგი კამკამიძე, კლინიკა ნეოლაბის დირექტორი, ვატო სურგულაძე, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტი, ლელო საქართველოსთვის წევრი და ვილი პაჭკორია, კლინიკების ასოციაციის დამფუძნებელი. მადლობა ყველას გადაცემაში მონაწილეობისთვის და მოდით დავიწყოთ იმ კითხვით, რას ნიშნავს რაოდენობის ზრდა. დღეს ბატონი ამირან გამყრელიძე და პატა იმნაძე ბრიფინგზე საუბრობდნენ იმაზე, რომ ზრდა არის, თუმცა ეს არ არის ჯერჯერობით ისეთი დრამატული, როგორც იყო მაგალითად შემოდგომაზე, როცა რაღაც დღეების განმავლობაში უბრალოდ ორმაგდებოდა მაჩვენებელი და ძალიან სწრაფად იზრდებოდა. არის თუ არა საგანგაშო ის, რაც ხდება ამ დღეებში? ვატო, თქვენ გვითხარით თუ შეიძლება. სამე ტალღის დაწყება და თუ გაორმაგებაზეა საუბარი, 700 იყო და 1300 გახდა და ხა ცოტა აკლია გაორმაგებას. ამაზე საუბარი ჩვენ მქონდა ექსპერტთა ჯგუფს კიდევ 1 აპრილს თქვით, რომ დაიწყო ეს მესამე ტალღა, თუმცა ზოგიერთები აჩთილზე საუბრობენ, აჩთილი მოდის ევროპიდან, მახსოვს ეს ფრაზებიც. ამიტომ დაწყებულია დიახ და სამწუხაროდ ხვდები ზუსტად ისე, როგორც დავხვით 2020 წლის შემოდგომაზე. არაფერი არ შეცვლილა, არაფერი არ გაკეთებულა. იმის ნაცვლად, რომ მართლა მოგვენდომებინა და ექიმები მაინც აგვეცრა. ექიმები და ექთნები, რა თქმა უნდა, იმ ფაიზერის ვაქცინით, რომელიც რატომღაც როგორ გამოვიყენეთ. ვარ თქოს ბატონო, ვატო, ექიმებმა და ექთნებმა პირველი მათ ჰქონდათ წვდომა ამ ვაქცინაზე, თუმცა მათ ფაიზერზე არ ჰქონდა ფაიზერის, იმიტომ ვაიბო ფაიზერს სამ კვირაში პრაქტიკულად შეგვიძლია გამოვიმუშაოთ იმუნიტეტი და არა ორი თვის განმავლობაში, როგორც ასტრაზენეკასა. ხო და საქმეც იმაშია, თქვენს უარი, ვინმე მიმუშავა, ვინმე წინასწარ შეისწავლა, რომელ კლინიკაში რა იქნებოდა. არა, ეს წინასწარ უნდა იყოს გაწერილი, რომელ კლინიკაში ვინ და როდის რას გაიკეთებდა. არც ისე რთული ამ ერწმუნეთ, ამას უნდა ცოდნა და პოლიტიკური ნება მეტი არაფერი და მივიღეთ ზუსტად, მივიღებთ, ძალიან არ მინდა რომ ეს მოხდეს, მივიღებთ იმას, რაც ქონდა 2020 წლის შემოდგომაზე და ისევ იქნება პრობლემების საწოლების, ისევ იქნება გადარეკვების, შენ ინჯერმე, შენ გენაცვალე მიშველე და იქნება ერთი საწოლი კონდეს, ამის რეალური ამის საშიროება არსებობს. ბატონო გიორგი, თქვენ რა სიტყვით ვართ თუ არა ისევ რაღაცა ძალიან დრამატული პროცესების წინაშე? დაიწყო თუ არა უკვე ის ტალღა, რომელიც გამოიმეორებს იმ ძიმე ვითარებას, რაც ჰქონდა შემოდგომაზე? სტატისტიკიდან გამომდინარე და ასევე ხა ჩვენ იგივე ჩვენს კლინიკაში ყოველდღურად ასე ვთქვათ ხედავთ შემთხვევების მომატებას. დასაკვირველია, ეს არის დასაწყისი სწრაფი გავრცელების ვირუსის, სამწუხაროდ ეს რეალობაა. თუმცა იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ ეს ისეთივე ტალღა არ იქნება როგორც წინა. რა გვაძლევს ამ იმედის საფუძველს? რატომ უნდა ვიქონიოთ იმედი? გითხარით თუ შეიძლება? მე მინდა რომ ვიქონიოთ იმედი, მაგრამ საფუძველი მჭირდება. დღეს გვეუბნებიან, რომ ძირითადად ჩვენში დომინირებს ბრიტანული შტამი, რომელიც ბევრად უფრო აგრესიულია გავრცელებისას. დღეს ერთადერთი დამაიმედებელი ინფორმაცია წავიკითხე, რომ როგორც ადრე ეგონათ, რომ გარდაცვალების თვალსაზრისით და მძიმე დაავადების თვალსაზრისითაც ძალიან აგრესიული იყო, ასე მთლად არ აღმოჩნდა. უბრალოდ გავრცელების თვალსაზრისით არის აგრესიული. რა გვაძლევს მოკლედ ოპტიმიზმის საფუძველს, იმედის საფუძველს, რა მეგვაძლევს? Ну, პირველ რიგში ის, რომ მოსახლეობა შედარებით უფრო მომზადებული ხდება და უკვე აქვს გამოცდილება წინა ტალღასთან დაკავშირებით და უფრო ასე ვთქვათ თხილია და შედარებით უფრო მეტად იცავს იმ თქვათ წესებს, რომელიც არის მოწოდებული. შესაბამისად, მაინც უფრო მოსახლეობაზე აქვს იმედი, რომ ისინი ანუ დაემორჩილებიან ამ წესებს, ვინაიდან თვითონ ის მარეგულირებელი დოკუმენტები, რომლითაც უნდა ხელმძღვანელოთ, საკმაოდ ბუნდოვანია და ხშირ შემთხვევაში ტოვებს რაღაცნაირად ორმაგი ინტერპრეტაციის ანუ საშუალებას და მაქსიმალურად უნდა მოხდეს ისე, რომ
აი ეს დირექტივები, იგივე ეს რეგულაციები უნდა იყოს ძალიან, ასე ვთქვათ, კაცრად განსაზღვრული და ყველასათვის ცალსახად გასაგები. მაგალითად, რასაც ვამბობ, მაგალითად უნდა გაიკეთოს თუ არა ტესტი იმან, ვინც აცრილია, ხო? შესაბამისად, ეს არის რეგულაციები, როდესაც შემოდიან ქვეყანაში აცრილი, ასე ვთქვათ, ტურისტები თუნდაც, მათ უნდა გაიკეთონ თუ არა ტესტი. ანუ აცრა, ამით იმის თქვა გინდათ, რომ აცრილი არ ნიშნავს იმას, რომ არ აქვს კოვიდი? უბრალოდ ამაზეა საუბარი, რომ დღესდღეობით გაცილებით მეტი ანუ ვიცით იმის შესახებ, რომ ვაქცინაცია განაპირობებს მძიმე შემთხვევების, ასევე სიმპტომური შემთხვევების შემცირებას. რაც შეეხება თვითონ ვირუსის გავრცელებასთან დაკავშირებით, არის გარკვეული კვლევები, მაგრამ საკმაოდ ცოტა ვიცით და ვიცით, რომ ეს 100%-იანად არ ხდება, რომ ვაქცინირებულებშიც შეიძლება იყოს ვირუსის გავრცელება და არის, და შესაბამისად მხოლოდ ვაქცინაცია არ არის იმის გარანტია, რომ ვირუსის გამავრცელებელი არ იქნება მესა თუ ის ადამიანი. შესაბამისად, აქ აი თავიდან იყო თითქოს მოთხოვნა, რომ ვაქცინირებულებმაც მაინც უნდა გაიკეთონ ტესტი, მაგრამ ბოლო დროს ხედავ, რომ ეს ირღვევა ეს მიდგომა და იგივე სარეგულაციო დოკუმენტებს რო შევხედოთ, იქ არ არის აი ეს ცალსახად ეს განსაზღვრული, რომ ყველა უნდა მაინც გაიტესტოს მიუხედავად მათი ვაქცინაციის სტატუსისა. ანუ რეგულაციები არის დასახვეწი, რომ არ გავრცელდეს პანდემია. ჩვენ როგორც წესი ასეთი წარმოდგენა გვაქვს, რომ ან ძალიან მკაცრ შეზღუდვებს გვიწესებენ და მე ვითხოვთ ხოლმე მათ გაუქმებას და მე სულაუქმებენ. მე რო წავა უკან უკან საქმე, მე ისევ ძალიან მკაცრ შეზღუდვებს აწესებენ. ანუ უნდა მოიძებნოს რაღაცა გონივრული რეგულაციები. ანუ ეს მართვის ასე ვთქვათ ხელოვნებაა, როდესაც ხა უკიდურესი ასე ვთქვათ შემთხვევები ძალიან მარტივია, ხო, ან ძალიან აკძალო და ჩაკეტო ყველაფერი, ან პირიქით გახსნა. დასაკვირველი ეს შუალედი გაცილებით ძნელი, ასე ვთქვათ, სამართავია და ჩვენს სახელმწიფოსაც საკმაოდ უჭირს ამ შუალედის დაჭერა. ბატონო ზურაბ, თქვენ რა სიტყვით რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ტალღა არ აგორდეს, შეზღუდვები არ გვინდა, რა ვქნათ? ყველა წინააღმდეგ შემთხვევაში, მაგალითად, ნუ ძალიან ის უხეშ შედარება ავტომობილის მართვისას, სამოხუჭე მანძილი უფრო დიდია, როდესაც სწრაფად ხვიდის ავტომობილი, ხო? იგივეა, აქ უნდა არ უნდა გავაქანო, ანუ არ უნდა მივახ, არ უნდა ავიყვანოთ მაღალ დონეზე, რაოდენობრივად და უნდა ვარეგულიროთ უდაბალ დონეზე, უდაბალ დონეზე რაოდენობრივად, რა თქმა უნდა, უკვე იქნება მართვადი. ანუ იგივე რეგულაციების გამკაცრებასაც დრო სწორად უნდა შეერჩევა, თუ ვერ მოასწარი მუხრუჭი, მაშინ იზრდება მანძილი. ანუ შესაბამისად, თუ ვერ მოასწარი რეგულაციის დროზე ჩართვა, რა თქმა უნდა, აი თქვათ, წინა შემთხვევაშიც შემცირდა რაოდენობა, მაგრამ ეს შემცირება, შემცირების პროცესი სამი თვე გახანგრძლივდა. ამ სამი თვის განმავლობაში იყო პიკები. ასეთი მართვა, საერთოდ ეს ხელოვნება არა, პრობლემები კრიზისების მართვა და მას უნდა ქონდეს აუცილებლად თანხლები, რაღაც გეგმა, რომელიც ამ გეგმაში ასახავს სწორედ თავის დროზე შეჩერებას პროცესის და თავის დროზე გაშვებას და რა დოზით უნდა გაუშვა. ჩვენ ამ მიმდინარე პროცესის ეხლა უკვე ვართ ისეთ პერიოდში, რომ უკვე უნდა ვიფიქროთ შეჩერებაზე. თუ დროზე ვერ ვიფიქრებთ შეჩერებაზე, მაშინ გაჩერების პროცესიც იქნება ხანგრძლივი. ანუ ვირუსის გავრცელებაც იქნება, შეიძლება ბევრი და შესაბამისად დაისახება ჯანდაცვის სისტემაზე. ეს ყველაფერი გამოწვეულია იმით, რომ ჩვენ ძალიან მარტივად ხსნით ყველაფერს. არ გვაქვს აყვანილი დაავადება იმ დონეზე, რომ მოსახლეობა იცოდეს მისი ნამდვილი საშიშროება და აი ამ მოშვების პირობებში და დერეგულაციების პირობებში და იმისთვის, რომ რა თქმა უნდა ეკონომიკა უნდა ვასუნთქოთ ამ პირობებში, ხალხიც და ჩვენ თითოეული მოქალაქეებიც ვერ მიყვებიან იმ დადგენილ წესებს, რომელიც წესებითაც უნდა აუცილებლად იცხოვრონ.
და ეს ცხოვრება, სამცხოვრება ჩვენ უნდა შევეჩვიოთ ამ წესებით რაღაც პერიოდი, თუ ვერ შევეჩვევით, ყოველთვის გვექნება ეს. ყოველთვის გვექნება ასეთი მდგომარეობა. მოიმატა, იქ კლინიკებში არის პრობლემები. ვერც ერთი სისტემა სოფლიოში ჯანდაცვის ამ რაოდენობით ასეთი უცებ მატებას კოლაფსის და თქვათ იგივე ჩავარდნების გარეშე ვერ გადაიტანს უბრალოდ. ამას თვითონ ინფექციის მართვას და კრიზისის მართვას მართვის პროცესში არ უნდა ისწავლო, მანამდე უნდა ისწავლე. ეხლა უკვე პროცესში ვართ და რა ვქნათ? არა, მართვის პროცესი უნდა დაგეგმო და უნდა განახორციელო. და შესაბამისად უნდა გიწოვდეს გარემო პირობების ხელს. ასე რომ გარემო პირობებში რას გულისხმობ? ახლა ვართ გარემო პირობებში რას გულისხმობ? თვითონ მოსახლეობის რამდენად დამყოლია მოსახლეობა ამ მოსახლეობის პასუხისგებლობაც არის სავარაუდოდ. აი ბატონი ამირან გამყველზე სუხას უსვას ხოლმე იმას, რომ სუფრები არის ჩვენი მთავარი პრობლემა და ატაიმნაძე, ანუ ხალხის ბრალიც არის ესე გამოდის. ნამდვილად არის, გამოდის რომ ნამდვილად არის. ვატო საკრეპლიკა. აბსოლუტურად დერეგულაცია იქ, არანაირ პირობების დაცული არ არის ამ დროს. ვინაც ხობს სუფრებს? შეკითხვა დავუსვათ, ხო? მე რაღაცა ძალიან ამიტომ პოლიცია. ბევრი. ბევრი კი, ძირითადად ვისაც ხელისუფლებაშია. ძირითადად ესენი დაბადების დღეები, ქორწილები და ასე შემდეგ. პოლიცია არ არის მარტო იმისათვის, რომ მიტინგები დავარბიოთ და ერთ-ერთი პარტიის ოფისი დავიცვათ. პოლიცია არის, რომ ყველამ უნდა დაიცვას წესი. მე სოფლებში ხდებავ. სოფლებში არის პოლიციის მსმონებული თუ უბნის ინსპექტორი, რომ ძალიან კარგად იცის, რომ ქორწილი ტარდება 150 კაციანი თუ 200 კაციანი და ეს უნდა აღკვეთოს. და რაც შეიძლება სწრაფად, თუ არ გვინდა ისევ მოხდეს ჩაკეტვა, რეგულაციების გამკაცრება და ჩაკეტვა სხვადასხვა რაღაცა. თქვენ თანახმახართ, რომ ხალხმრავალი შეკრებები აიკრძალოს და თავყრილობები და кейფები. რა თქმა უნდა და ისევ ნიღბები, ისევ დისტანცია, ოღონდ არავარ იმის მომხრე, რომ ისევ რესტორნები და კინოთეატრები ჩაიკეტოს. არავითარ შემთხვევაში. ანუ კი არ ჩაიკეტოს და რეგულირდეს. დიახ, როგორ წესებია, ექვსი კაცი უნდა იჯდეს მაგიდასთან. თქვათ, კვადრატულ მეტრზე ამდენი ადამიანი უნდა იყოს, ეს წესები უნდა იყოს დაცული. ოღონდ ნუ ვიტყვით რა. გახსოვთ ხვეც ქართველი როგორ გაიკეთებს? რა ამობს? სიგარეტს როგორ? სიგარეტი არ მოუწიო რესტორანში. იყო მკაცრი რეგულაციები, მკაცრი დაჯარიმებები და აღარ სიგარეტს ვეწევით რესტორანში. და ხვედი უკეთია პრაქტიკულად ყველას. კი ბატონო, უნდა გამკაცრდეს რეგულაციები. რეგულაციები არა შეზღუდვები, მოდი და გავანცხოთ. რეგულაციები, უმარტივესი რეგულაციები. ადამიანების რაოდენობა დახურულ პარკში, შესაბამისად, ნიღბის დარება, ოღონდ წესიერად ნიღბის დარება და არა ის, იმას პირბადე პირბადე კი ცხერ პირბადე უნდა ერქვას და არა პირბადე დარება და შესაბამისად დაჯარიმებები. დიახ, კიდევ ამობ, ეს იქნება მეტროს პოლიცია, ეს იქნება უბრალოდ საპატრულო ეკიპაჟი, რომელიც უნდა შევიდეს თავის სამხრე კამერებით გადაიღოს სად რა ხდება და დააჯარიმოს. სხვანაირად და ჩვენც მივხვდებით იმას, რომ ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა და არ იქნება დარღვევი და აღარ მოგვიწევს ჩაკეტო, აღარ მოგვიწევს ტრანსპორტის შეზღუდვა, აღარ მოგვიწევს მოლების სავაჭრო ცენტრების დახურვა. იმიტომ ამათი დახურვა კიდევ ალბათ სულ კრიზისის საშიშდელება მოხდება. მართლა შიმშილი დაიწყო. ეს ახლა არის ინფორმაცია, მაჩვენებლები, რომ აი თქვა სავაჭრო ცენტრებში გადადების მაჩვენებელი ძალიან დაბალია. ბიზნესმა ძალიან კარგად. კი ბატონო, ანუ მე მგონი უნდა გამოიკვეთოს ადგილები, სად არის დაბალი მაჩვენებელი გადადების. თავიდანვე ამბობდნენ ბიზნესმენები და ჩვენც ამბობდით, რომ სავაჭრო მოლებში გადადება ძალიან ნაკლებად ხდება. რაღაც ასკვეთ წერტილოვანი შეზღუდვები, უნდა ვიცოდეთ რომელ ობიექტზე სადა გვაქვს რომელ სფეროში გვაქვს მაღალი გადადების მაჩვენებელი. სუფრები, ეს არის ჯერჯერობით ბატონვილი. სუფრები და ამ სუფრებს რეგულაციის შეიძლება ამის რეგულაცია აბსოლუტურად ჭირდება პოლიტიკის ალბათ ბევრჯერ ვიტყვით ეს პოლიტიკური ნება და ადამიანები ვისაც პასუხისმგებლობის გზნობა გააჩნია. კი ბატონო, ჯობს რესტორნები პატარა თავყრილობებისთვის ან ორი კაცის საქმიანი შეხვედრებისთვის მაინც გამოვიყენოთ, მათთვისაც ჯობს და დანარჩენებისთვის ვიდრე სულ დახურონ რესტორნები. რა, აი ზუსტად კარგად ჩამოხალიბეთ ჩვენი აზრი. რაღაცა თუნდაც ფირა შემოსავლებით იარსებონ, ვიდრე იყვნენ სულ დახურულები. ბატონვილი, თქვენ რა სიტყვით ამ ტალღის შესახებ? მოგესალმებით. მოსაცხდებით პრაქტიკულად უვაქცინოთ. ბატონო, საღამოშიდობისა, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. რასაკვირველია, სიტუაცია საკმაოდ ცუდისკენ გადაიხარა ბოლო პერიოდში, მით უმეტეს მე როგორც მაგ ბოლო ინფორმაცია კლინიკური თვალსაზრისით გადატვირთვისკენ მიდის უკვე COVID ცენტრები, COVID კლინიკები, ეგრეთ წოდებული ჰოსპიტალები,
უკვე იმატა რაოდენობამ როგორც რესპუბლიკურ სამავთყოფოში, ასევე ბათუმში, ქუთაისში, როგორც მაქვს ინფორმაცია აგერ ბატონის ზურაბი მესაუბრებოდა, რომ მის კლინიკაშიც უკვე ადგილების პრობლემა ჩნდება. და უკვე დღის ეს რიშკი დგება, რომ ჩნდება ადგილების პრობლემა. ჯერჯერობით თითქოს არ არის ეგეთი ინფორმაცია, რომ ადგილების პრობლემა. აქ არის საუბარი COVID კლინიკებზე, ანუ ის კლინიკები, რომლებიც ჩართული არიან COVID დაავადების სამკურნალო ცენტრებად. მაგრამ ძალიან ბევრი კლინიკებია უკვე გათიშულია ამ COVID ჰოსპიტლებისაგან. მაგრამ მალე დადგება დღის ეს რიშკი და უკვე მიდის მობილიზაცია და დღეს ქალბატონმა თამარ გაბუნიამაც ისაუბრა ამის შესახებ, ვინაიდან მობილიზაცია უკვე დაწყებულია სხვა დანარჩენი კლინიკებისა, ვინაიდან რიცხვი გვიჩვენებს იმას, რომ მაშინ როდესაც ერთი კვირის უკან ჩვენქონდა 300-მდე ინფიცირებულთა რაოდენობა დღიური, დღეს უკვე გახდა 1300, ეს უკვე ძალიან დიდი ზრდა არის, რასაც ფაქტიურად კლინიკური სექტორი მალე ვერ გაუძლებს. და ამისათვის მე გუშინ სხვადასხვაშორის მაია მამულაშვილის გადაცემაში მოუწოდე კიდევ ერთხელ ჯანდაცვის სამინისტროს, რომ უკვე დაიწყოს ფიქრი იმაზე, რომ კლინიკების მობილიზაცია, აღჭურვა და აპარატურების განახლება, ამაში ყველაფერში ხელშეწყობა კლინიკებს ამის საშუალება ძალიან ბევრ კლინიკას არ აქვს, არა და ეს აუცილებლობას წარმოადგენს. აუცილებელია უკვე დაიწყოთ ზრუნვა ჟანგბადის მარაგებზე. ჩვენ უნდა შევხვდეთ მესამე დავას. ეს პრობლემა არ არის ასეთ თვითონ შემოდგომაზე ზამთარში რაღაცა დამატებითი მარაგები ქონდა რომ დაგვეჯერებია ჩვენ ჯანდაცვის მესვე ორთათვის სამწუხაროდ როგორი მოგვარებული იყო შემოდგომაზე ვიხილეთ, მაგრამ მარტო ის არ არის რომ მოვაგვარეთ დღეს, ჩვენ უნდა ვიფიქროთ რა იქნება ხვალდაზე. ხვალდაზე ინფიცირებულთა რაოდენობა მოიმატებს ჰოსპიტლები, რასაგრუელია დიდ ნაკადს მიიღებს პაციენტები. ისა აქ ისაუბრა ბატონმა ვატომ იმაზე, რომ შესაძლებელია მალე დაიწყოს ისევ ჟარგონში ვამბობ ჩალიჩი პალატებში და ადგილებზე მოხვედრისა. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა შევხვდეთ მესამე ტალღას უფრო მობილიზებული. ამისათვის მოუწოდებ მე ჯანდაცვის სამინისტროს ამისაკენ, რომ უკვე დაიწყონ ამ მარაგებზე ფიქრი. მასალები რაც შეუძლიათ მიაწოდონ კლინიკებს, აქ არის სამედიცინო მასალებზე საუბარი, იმიტომ რომ ამ პანდემიის პერიოდში იმდენი ხარჯი გაიღო კლინიკებმა, რომ უკვე ფინანსური საშუალებები ძალიან ბევრ კლინიკას უკვე იმისა, რომ დამატებით შეიძინონ დამატებითი მასალები ამისი ჭირს, ამიტომ გამოყოს ეს ასიგნებები სამინისტრომ და დახმარების სახით გაუწიოს დახმარება კლინიკებს. ამ სიტუაციაში რა არის პრობლემა, ქალბატონინო? პრობლემა არის ორი რაღაცა: ერთი, ვაქცინა და მისი არარსებობა ქვეყანაში, და მეორე, რეგულაციები და მისი დაცვა ქვეყანაში. რა მოხდა ვაქცინასთან დაკავშირებით? რასაკურველია ვაქცინაზე მინდა გადავიდეთ, და ვისაუბროთ კი ბატონო, ზანეთ რა არის ვაქცინაზე პრობლემა? ის არის, რომ არ გვაქვს ვაქცინა. რაც გვაქვს ასტრაზენეკას მიმართ, მოდი ვაღიაროთ, რომ უნდობლობა არსებობს, მართალია ადამიანები იცრებიან უკვე თანდათანობით, დაიწყეს აცრა, მაგრამ რეგიონებში მაგალითად საერთოდ არ დაიჯავშნა, და როგორც ვიცი, დღეს უკვე თბილისში გადმოიტანეს მარაგები, რომ არ გაფუჭდეს ეს ასტრაზენეკა, ფაიზერი რაც იყო დაიჯავშნა, აღარ გვაქვს. და დანარჩენი როდის გვექნება, არ ვიცით, გვაქვს 100,000 ჩინური, რომელიც ასევე რეპუტაციულად არ არის გამართული და არც დადასტურებულია ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ. ველოდებით უშუალოდ ვაქცინებთან დაკავშირებით რასაკურველია ვისაუბრეთ, მაგრამ რატო დაგვიანდა პროცესი ვაქცინაციისა? ეს ბადებს ძალიან დიდ ეჭვს, და მე ვფიქრობ, რომ მალე უნდა დადგეს ეს დრო, როდესაც ვიღაცამ პასუხი უნდა აგოს ამაზე. რატო არ იქნა ამაზე მუშაობა დაწყებული სექტემბერ-ოქტომბრის თვეში, ნოემბრის თვეში, დეკემბრის თვეში, მაშინ როდესაც მე მახსოვს კადრებით რომ ამოვიღოთ, პირდაპირ მოუწოდებდი დეკემბრის თვეში, გამოდით კაბინეტიდან, წავიდეთ ამერიკაში, წავიდეთ ბრიტანეთში, წავიდეთ ბელგიაში, წავიდეთ გერმანიაში, კაბინეტიდან ჯანდაცვის მინისტრი ვერ გამოვიყვანეთ. დააგვიანა წინა პრემიერმა და დღეს როდესაც საუბარი არის იმაზე, რომ ბატონი ირაკლი გობახიძე გაფრინდა ამერიკაში, თურმე არის შესაძლებლობა, როცა საჭიროა მიფრინავენ ჩვენ. რატო ვაქცინა, რატო არ იყოს საჭიროება იმისა, რომ პრემიერის გაფრენილიყო? საძალა უფლო საკითხებზეა სასიცოცხლო მნიშვნელობის არის დღეს ვაქცინა. პოლიტიკაზე მეტად სასიცოცხლო მნიშვნელობის არის დღეს ვაქცინა. ადამიანს უკვე სასიცოცხლოდ ჭირდება ეს ვაქცინა, ვინაიდან არც პოლიტიკა ჭირდება დღეს ადამიანს, არც პარლამენტი, არც მინისტრი, მას ჭირდება მისი ოჯახი და მისი შვილები ყავდეს ჯანმრთელი. ამიტომ პრემიერ-მინისტრი
წინაც და ეხლანდელიც არ უნდა დაგვიანდეს ეს პროცესები, ადგეს, ჩავიდეს, მოლაპარაკებები ვაწარმოოთ ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებთან, ჩვენს მეგობარ ქვეყნებთან, ჩვენ ამაზე თქვენთან სტუდიაში თქონდა საუბარი, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, იზრაელთან, იქნება იზრაელმა, იქნება ეს 26 საუკუნის მეგობარი ქვეყანა, იქნება ისე დაგვეხმაროს 500 მილიონი დოზა, რომ გამოგვიყოს, მისთვის არაფერი არ არის იზრაელისთვის, ჩვენთვის კიდე ეს სასიცოცხლო მნიშვნელობისაა, მაგრამ ეს მხოლოდ საუბარი და ქალბატონი გაბუნია, როცა ბრძანებს, რომ ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკებასო, ქალბატონი გაბუნიას მოლაპარაკება ჩვენ ვიხილეთ 2 თვის უკან, რაც იყო თებერვლის თვეში, მარტო მოლაპარაკება არა, ჩასვლა უნდა ამ საკითხ და მწარმოებელთან და იმ ქვეყნის ხელმძღვანელობასთან საუბარი, რომლიდანაც ველი ჩვენ ამ დახმარებას. კი ბატონო, ვაქცინაციაზე გადავიდეთ, რაც თუ ამის თავი ქალბატონინო არა აქ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს, კეთილინებონა უნდა გადადგნენ თანამდებობებიდან და მოვიდეს ის კადრი, რომელიც ამას თავის ხელში აიღებს და გააკეთებს იმ საქმეს, რაც დღეს ქვეყანას ჭირდება. კი ბატონო, და თან სასიცოცხლო ჭირდება. მოდით ვაქცინაციაზე გადავიდეთ, რომ ნახოთ რა ვითარება გვაქვს დღეს. ერთადერთი რეალური გამოსავალი არის ვაქცინაცია, ხო? აღმოჩნდა, რომ ფაიზერი საქართველოში არის პოპულარული ვაქცინა, როგორც მინისტრმა თქვა, ტრენდული, ანუ მალევე შეივსო თქვათ დაჯავშნის საშუალებები, მალევე დაიჯავშნა მოკლედ ფაიზერი. AstraZeneca-ს აქვს რეპუტაციული პრობლემები სრულიად საფუძვლიანად, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ევროპაშიც, ამერიკაშიც, სხვა შორის. კარგი ვაქცინა ამბობენ, მაგრამ ნუ ფაქტია, ხო, რომ სურველი არ არის, ვერავის ვერ დააძალებ. საქართველოში არ არის სურველი. და ისევ ჩვენი პრობლემაა, ისევ ჩვენი მართველების პრობლემა. შემიძლია ვთქვა, რომ იგივე Pfizer-ს 40 შემთხვევა აქვს. 40 შემთხვევა აქვს ეგრეთ წოდებული ტრომბოემბოლიის. და AstraZeneca-ს ვაქცინაზე მილიონ 600 ადამიანზე მოდის ერთი შემთხვევა. მიმდინარეობს ძალიან როგორც ყოველთვის ბინძური ომი ფარმაკოლოგიურ კომპანიების შორის. ძალიან ეს ყოველთვის მასე იყო, ეს მიდის გადანაწილება უამრავი თანხები დაიხარჯა. ფაქტია, რომ ექიმებმაც კი უარი თქვეს, ხო? Pfizer-ზეც და AstraZeneca-ზეც, ამიტომ ბედნიერი შემთხვევების წყალობით რიგით მოკვდავებსაც შეხვდათ Pfizer-ი მაგალითად. ეს არის ჩვენი პრობლემა, დიახ, რომ რაც მე ვთქვი, Pfizer-ი უნდა გამოგვეყენებინა სამედიცინო პერსონალს, რატო? იმიტომ კი არა, რომ ჯობი AstraZeneca-ს, იმიტომ რომ სამ კვირაში შეიძლება გაკეთება და პრაქტიკულად იმუნიტეტის გამომუშავება 1-4 კვირის განმავლობაში. რასაც თქვა, AstraZeneca-ს ჭირდება 8 კვირა, 12 კვირა. ამიტომაც აქაც ჭირდებოდა ელემენტარული დაფიქრება. ვინ გჭირდება პირველ რიგში მესამე ტალღა, რომ მოვიდოდა ახლა ამაზე ექიმები და ექთნები. ეს ხალ ამ ხალთან უნდა გვემუშავა დეკემბერში, იანვარში და ოქტომბერში, რომ შემოგვაქვს, უნდა გვენახა ვის უნდა, ვის არ უნდა, იმათან მუშაობა უნდა ჩატარებულიყო და არა როგორც ერთი გვეუბნება. შემოდით ჩვენ ვებგვერდზეო და ნახეთ რა ინფორმაცია დევს. ის რა ვქნათ, მოდი ამაზე ველაპარაკოთ. გვაქვს 100,000 დოზა ჩინური ვაქცინა, რომელსაც შემოიტანეს, მაგრამ არ იყენებენ და ამბობენ, რომ მე არ ვიცი ჯერ ეს რატო, მაშინ რატო შემოქორდათ, ხო, დეფიციტი არ არის მე მგონი ჩინური ვაქცინის და დაეცადათ სანამ ჯანმო აღიარებდა და მე შემოიტანეთ, მაგრამ შემოიტანეს და ელოდებიან ჯანმოს აღიარებას, რაც ან მოხდება, ან არა, იმიტომ რომ თვითონ ჩინეთის ჯანდაცვის მესვეურებმა აღიარეს, რომ 50%-იან ზღვარზეა მართალია, გვეუბნებიან ჩვენი ხელმძღვანელმა. ჩვენი ხელმძღვანელები გვეუბნებიან, რომ ეს ასე არ არის, მაგრამ ვაშინგტონ პოსტის თოთო სხვანაირად წერს. სადაც წერია, რომ ზუსტად ადამიანმა, ვინც არის იგივე რაც ბატონი ამი, ან ჩვენთან არის იგივე ჩინეთში. მათი დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრის ხელმძღვანელობა. ეფექტიანობა ამ ვაქცინის, ჩინური ვაქცინის მრავლობაში წერს. არ არის ისე როგორც გვეგონაო. არ ნიშნავს რომ არ იმუშავებს, მაგრამ იმუშავებს არა ისე ეფექტურად, ეფექტიანად უკაცრავად, როგორც ვთქვათ ამ წარმოდგენა ქონდა. თურქეთში 50% ზღვარზე არის, მაგრამ შეიძლება ვერც კი დამტკიცდეს საერთოდ, არა, არ არის ასე. კაი მაგალითია. თურქეთში რომელ ვაქცინას იყენებენ და რა პრობლემა გვაქვს? ისრაელის მესამე ტალღა არ დაწყებულა. წარმოიდგინეთ, 10 აპრილს გარდაიცვალა ერთი ადამიანი. ისრაელმა დაამარცხა ფაქტორი. პრაქტიკულად ამ ეტაპზე ჯერჯერობით, რასაც ხედავთ თუ ისრაელში ერთი ადამიანი გარდაიცვალა 10 აპრილს და რაოდენობა მიდის ქვევით. ყოველდღიურად უყურებ ამ გრაფიკებს. იგივე შემთხვევაში ბრიტანეთში, თუმცა ინდონეზიაში არ არიან მისულები როგორც ჩინელები, ძალიან მაგარი შედეგები აქვთ AstraZeneca-თი და Pfizer-ით. კი ბატონო, ორივეს იყენებენ და კიდევ ამბობ, აი ეს აი ამ fake news-ს რა ქვია, მოგონილი ამბებით ამ ფარმაცევტულ კომპანიების შორის ომის გამო ისევ ჩვენ ვზარალდებით. AstraZeneca-თი ძალიან კაი ვაქცინაა.
Pfizer-ი ძალიან კაი ვაქცინა, ალბათ იცით. შტატებმა Johnson & Johnson-ი შეაჩერეს დღეს. აი ამას ვამბობ ზუსტად. Johnson & Johnson-ი შეაჩერეს, იმიტომ რომ იქას თრომბოზების პრობლემა იყო, ხო? და Pfizer-ს სულელები ხო არ არიან? სულელები ხო არ არიან? შეაჩერეს. დროებით ამბობენ, მაგრამ არ ვიცით რა იქნება. 6 მილიონ აცრაზე 6 შემთხვევა იყო და შეაჩერეს. Ну, იქ სხვა სტანდარტია ადამიანების უსაფრთხოების, ხო, როგორც ჩანს და აპირებენ რომ შეისწავლონ. ჩვენ რა უნდა ვქნათ ასეთ შემთხვევაში? ვითომ არაფერი გავაგზავნოთ. ვაქცინასაც მოყვება გართულებები და სამწუხაროდ ზოგჯერ ლეტალური შედეგებიც მოყვება. ფაქტობრივად ადამიანს ეუბნები რომ სიკვდილზე უნდა წახვიდე თეორიულად. ეშინიათ ადამიანი. თვითონ გოი მომენტია შეიძლება ასპირინი მიიღო და ასპირინი მას გამოიწვიოს ანაფილაქსიური შოკი საკმაოდ ძლიერი. ამიტომაც იცით როგორ აქ უნდა ავწონოთ რა ხდება და რისთვის არის საჭირო. ამიტომაც უნდა იყოს მაქსიმალურად მომზადებული ნებისმიერ ესეთი გართულებების მიმართ. კი ბატონო. ყოველთვის ვაქცინაციის პროცესის უნდობლობა იყო, ყოველთვის იყო ეს. გრიპის ვაქცინა რამდენი შემოდის? 100,000-ობით შემოდის დოზა და 10% იხარჯება მაქსიმუმ 20 ყოველწლიურად, ხო? ეს ყოველთვის იყო ასეთი უნდობლობა ვაქცინაციისა. ბატონო გიორგი, მოდი თქვენ კითხავთ და შემდეგ დანარჩენ სტუმრებთან. მოკლედ დღეს გვაქვს ეს ვითარება, გვაქვს ჩინური, სხვა შორის ასტრაზენეკა აღარ ვიცი, კოვაქსიდან უნდა შემოსულიყო კიდევ მაისშიც, მაგრამ შემოვა საერთოდ თქვენ ინფორმაციით. აბა, როგორ გამიკეთებენ ვაქცინას? მეორე შემოტანა. იგი მეტია რომ შემოვა და 20 მაისს მეორე ვაქცინა. აღარ ახსენებენ. ასტრაზენეკასთან დაკავშირებით შედარებით უფრო მყარი გარანტიები იყო ვიდრე თქვა ფაიზერთან. ანუ კოვაქსიდან შეიძლება შემოვიდეს? ხა და წესით არ უნდა შეიქმნას პრობლემა მეორე დოზასთან დაკავშირებით, თუმცა აქ არ იყო გათვალისწინებული. ასტრაზენეკაზე იყო თვლილი რომ კიდევ 200-300,000 შემოსულიყო და გაგრძელებულიყო ამით ვაქცინაცია. როგორ აღარ ახსენებენ ამას და როგორ იცით თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ და რას ფიქრობთ? აღარ შემოვა აქვთ ასტრაზენეკა დამატებით? ჩემი ინფორმაციით პირიქით ასტრაზენეკაზე უფრო მეტი გარანტიებია რომ იყოს. უბრალოდ აი ეს ბოლო ასე ვთქვათ პრობლემები ასაკობრივ ჯგუფებთან დაკავშირებით ცოტა ქმნის პრობლემას, იგივე ჯანდაცვის მუშაკები, რომლებიც 55 წლის ქვემოთ არის, აქ ჯერჯერობით ეს საკითხი შესწავლის პროცესშია და აი ზუსტად ეს ქმნის გარკვეულ პრობლემებს რა მოხდება მეორე დოზასთან დაკავშირებით, ხო, თქვათ შესაბამისად, ნუ იმედია რომ ეს სწრაფად გაირკვევა. ჩემი საზრით გაირკვევა დადებითი მიმართულებით. ანუ ასტრაზენეკას შემოტანა თქვენი აზრით? ესე იგი მე საერთოდ მომხრე ვიყავი რომ იგივე ეს DNA ვაქცინები უფრო მაღალი ასაკის ასე ვთქვათ კონტინგენტისთვის ყოფილიყო გათვლილი და ისეთი ვაქცინები როგორც არის მაგალითად RNA ვაქცინები ყოფილიყო თუნდაც ჯანდაცვის მუშაკებში და უფრო დაბალი ასაკის მოსახლეობისთვის ეს ნუ თავისი მოქმედების მექანიზმებიდან გამომდინარე და ეს არაერთხელ გვისაუბრია ამ სხვადასხვა ვაქცინებთან დაკავშირებით. უნდა გაგრძელდეს აუცილებლად ასტრაზენეკაც და უნდა გაგრძელდეს მუშაობა, რომ რამენაირად RNA ვაქცინები იყოს წარმოდგენილი. RNA, Pfizer-ი და Moderna. მეტი მეტი ა სხვა ყველას უნდა ეს Pfizer-ი და არიშოვება ხო? ძალიან პერსპექტიულია ჩვენ Johnson-ის გაჩერების მერე. ჩვენ გვისაუბრია კიდევაც ამ სტუდიაში იგივე Novavax-თან დაკავშირებით, აი ზუსტად ეს არის საწენი რომ მუშაობენ ჩვენები, ოღონდ ეს იქნება ივლისში ან აგვისტოში და ახლა Novavax-ის წარმოება ცოტა შეფერხებულია იმ რაოდენობით, ვერა წარმოებს რაც იყო დაპირებული. შესაბამისად ჩვენ ივლის-აგვისტომდე ჩვენ სავარაუდოდ მოდი ასე ვთქვათ, პირდაპირ ვთქვათ, ვერაფერი ვერ გვექნება. ივლის-აგვისტოც და ეხლა არის ზუსტად აი მანამდე მესამე ტალღა მოდის ეს არის. ანუ ტალღა მოვიდა, ვაქცინა არ მოვიდა. გასაგებია ყველაფერი, ანუ მაინც ახლა ესეთი ვთქვათ იმპერატიული წესით რომ ჩვენ დავოვალოთ რომ ყველა იცრას ახლა ჩინური ვაქცინით, ეს არ იქნება ნამდვილად. სწორი შესაბამისად ვალებთ და ნამდვილად არც აიცრება ყველა, მაგრამ სტრატეგია რომ დაველოდოთ იგივე მარეგულირებლის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას. ნუ აქ მე ვფიქრობ რომ აიც რაღაც სარეზერვო გეგმაც არის. რა სარეზერვო გეგმა? შეიძლება რომ მიღებული იქნას სანამ მიიღებენ ან თუ არ მიიღებს მარეგულირებელი გადაწყვეტილებას მაინც მოხდეს. მაინც მოხდეს გარკვეული ყოველ შემთხვევაში კონტინგენტის ბოდიში და რატო იპრანჭებიან და რა ელოდებენ დაიწყონ მაშინ და იქნებ ნუ ის 50% დაცვაც დაცვაა ხო? იქნებ ვიღაცა ცოტათი მაინც დაცულ იქნას.
რაღაცო იბრანჭებიან თუ შეიძლება. ანუ მე მაგალითად ჩემის აზრით ფიქრობ, რომ მაინც ღირს რასაკვირველია დალოდება შეიძლება გამოვლინდეს გარკვეული ისეთი წინააღმდეგობები, რომლებიც ნათლად დაგვანახებს, რომ მაგალითად ეს ვაქცინები მართლაც გადასაყრელია და არავცრად, ხო? თუმცა ასეც მოხდეს, რომ გადავყარო. ასეც მოხდეს, კი ბატონო, იმიტომ რომ გამოვიდა 2 მილიონი. აგ რისკია, ხო? ანუ ვინც არ რისკავს, ნუ შესაბამისად არ აღწევს ხო თავის შედეგს. შესაბამისად აქ გარკვეული რისკი არის ჩადებული და გარკვეულ თქვათ ბეწვის ხიდზე გავდივართ ჩინურ ვაქცინასთან დაკავშირებით. თუმცა გარკვეული რეზერვის არსებობა მაინც გარკვეული იმედია ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ნუ სახელდება სხვადასხვა ეფექტურობა კერძოდ ამ ვაქცინასთან დაკავშირებით. თურქეთში მაგალითად 91%-იანი ეფექტურობა, მაშინ როდესაც აი ყველაზე დაბალი წარმოადგენა ბრაზილიამ, თავიდან იქაც 70%-ზე მეტი ქონდათ ეფექტურობა, მაგრამ როდესაც გადათვალეს ქვეყნების მიხედვით ხო განსხვავდება ეს ეფექტურობა. დიახ და თურქეთში რადგან ძალიან კარგი შედეგები დაიდო, ეს მაინც იმედს გვაძლევს, რომ შეიძლება ძალიან კარგადაც იმუშაოს ამ ვაქცინამ და კიდე ერთი ანუ უნდა დავიწყოთ ჩინურით, რაც შეიძლება სწრაფად მაინც, ხო? და არ დაველოდოთ, ყველად ვიპრანჭებით, ისინი დაანტკიცებენ, არ დაანტკიცებენ, უნდა დავიწყოთ ასე გამოდის. სასურველია, რომ ჩვენ აი აქ ყველგან რისკის და სარგებლის აწონვა უნდა მოხდეს, ეხა თუ ეს გაგძელდა ვაქცინის არ ქონა დიდი ხნის განმავლობაში და ამას საფრთხე შეუქმნა ჩვენ საზოგადოებას რასაკვირველი ასე თქვა გადაწყვეტილებაზეც შეიძლება ასე თქვა დათანხმება, თუ კი სხვა ასე თქვა საშუალება არ იქნება. ეს არის გაჭირვების ასე თქვა. მეტი ადამიანი ყავს აცრილი, მოსახლეობის 1%-იც კი არ ყავს ჩვენ აცრილი. 3.3%-ი გამოდის. ბატონო, ძალიან საშიშია ამ მდგომარეობაში ყოფნა. მესამე ტალღის წინ მოდი რეკლამა გაუშვა და რეკლამის შემდეგ გავაგრძელოთ ვაქცინაზე საუბარი, რომელიც დღეს ერთადერთი გამოსავალია და ალბათ უამაზე უნდა ვისაუბროთ ახლო მომავალში. დავბრუნდები ძალიან მალე რეკლამის შემდეგ.